ერთე დემოკრატიული მოძრაობის ლიდერ ნინო ბურჯანაძე, მოგესალმებით ქაუტა ნინო, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თქვენთვის რამდენად ასე ვთქვათ მოულოდნელი იყო ის რაც სააკაშვილმა ნატოსთან დაკავშირებით თქვა რომ ჩვენ ან მზად ვიყავით თურმე საქართველოს როგორც სახელმწიფო ხელისუფლება მაშინდელი ტერიტორიული მთლიანობის სანაცვლოდ რუსული ბაზების დატოვების საკითხიც თუ კი განხელულიყო ქვეყანაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ახლა ჩემთვის გასაოცარი არაფერი არ არის, რაც არ უნდა თქვა სააკაშვილმა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომლის სიტყვებსაც უბრალოდ არ დაეჯერება, რომელიც დღეს ძალიან მარტივად იტყვის ერთს და მეორე დღეს იტყვის სრულიად საწინააღმდეგოს ისე, რომ წარბი არ შეუტოკდება. და აგებს თავის გამოსვლას, თავის მოსაზრებებს იმის მიხედვით, რა მიაჩნია ამ კონკრეტულ მომენტში, ამა თუ იმ კონკრეტულ მომენტში მას მისთვის სახარბიელოდ. მე ვერ ვიტყოდი, რომ გუშინდელმა მისმა გამოსვლამ სახარბიელოს შთაბეჭდილება დატოვა საზოგადოებაზე, მე ვფიქრობ, რომ ალბათ არა. არა მარტო ესე ვთქვათ ნეგატიურად განწყობილ და ობიექტურად განწყობილ, ნეიტრალურად განწყობილ ადამიანებზე, თუ ასეთები არიან, არამედ მის მომხრეებზეც კი და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ რაც მან თქვა მისი მომხრეებისთვის შოკის მომგვრელიც იყო, მათ შორის ის განცხადება, რომელიც თქვენ გააკეთეთ და მე ისე მაინტერესებს, აი სიმართლე გითხრათ, არასოდეს არ მქონია სურვილი ნაციონალებთან ან შეხვედრის ან გასაუბრების, მაგრამ აი ხა თავგადაკლული მომხრეები რომ არიან ნაციონალების, იმათთან ერთი წამით აი თვალებში ჩახედვა ნამდვილად მაინტერესებს. მე არასოდეს არ მითქვამს ნაციონალების ძვირფასო მომხრეებო და ნაციონალური მოძრაობის წევრებო, არასოდეს არ მითქვამს, რომ რუსული ბაზები საქართველოში უნდა დარჩეს. მე ყოველთვის ვამბობდი და 2016 წელს ინიციატივას კი მქონდა, ემა გახსოვთ, უბლოკო სტატუსის შესახებ, რაც ნიშნავდა იმას, რომ არც რუსული და არც სხვა ქვეყნის რომელიმე სხვა ქვეყნის ბაზა საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა იყოს. ამის მიუხედავად ლამის საქართველოს მოღალატეს, ლამის კი არა, მოღალატეთ მაცხადებდით. ეხა როგორ არის თქვენმა ლიდერმა რომ განაცხადა, რომ თურმე ყველა ზურგს უკან, ნატოზე კი არა მარტო, რუსული ბაზების დატოვებაზე ელაპარაკებოდა ვლადიმერ პუტინს, ეხა როგორ არის თქვენი პოზიცია, როგორი იქნება, ძალიან მაინტერესებს. მე ერთი რამ შემიძლია ემა გითხრათ, რა თქმა უნდა საუბრები ჩვენი ესე ვთქვათ ხელისუფლების მხრიდან რუსეთის ხელისუფლებასთან იყო, ბუნებრივია, იყო გარკვეული მოლაპარაკებები, რა შეიძლება ესე ვთქვათ, როგორ შეიძლება აფხაზეთის და სამანჩაბლოს საკითხი დაიძრას. მე ყველანაირად ვცდილობდი და მუდმივად ვიყავი მომხრე იმისთან, იმისა რომ რუსეთთან მოლაპარაკება შემდგარიყო, მაგრამ რა თქმა უნდა ბაზების დატოვებაზე საერთოდ ლაპარაკიც არ ყოფილა. რაც შეეხება ვთქვათ შესაძლებელია თქვენ არ იყავით საქმის კურსში, თქვენ შემდეგ სააკაშვილს არ აქვს უფლება ილაპარაკოს ხელისუფლების სახელით, მე არ ვიცი ხა შემდეგ ჩემ შემდეგ არ ამგონია ეს საუბარი ყოფილიყო, იმიტომ რომ 2008 წელი მოვიდა. რაც შეეხება ნატოსთან დაკავშირებულ თემებს, რამეს გალბატონ ნინო ცოტა ხანი გადაუხო, მან თქვა რომ პუტინი ყოველთვის სიმპათიით იყო ჩემს მიმართ განწყობილიო, ანუ რას ნიშნავს ეს? მითხარეს იმისთვის თუ მან ეს ვერ გამოიყენა? მე არ ვიცი ხა, ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში თავიდან ნეგატიური განწყობა ნამდვილად არ იყო. მე შეგახსენებთ, რომ 2003 წლის რევოლუციის შემდეგ მე პირველი ოფიციალური ვიზიტი განვახორციელე სწორედ მოსკოვში. ნაციონალების გასაგებად ვამბობ, ვინც ეხლა ესე ვთქვათ საქმის კურსში არ არიან, რომ ეს არ იყო ბუნებრივია ჩემ პირად და ერთპიროვნული გადაწყვეტილება, ეს იყო რევოლუციის სამივე ლიდერის გადაწყვეტილება, შედგა სატელეფონო საუბარი ჩემსა და ვლადიმერ პუტინ შორის, რომელმაც თქვა ჩვენ ვუთხარი და ეს ნამდვილად ესე იყო რევოლუციის შემდეგ, რომ ჩვენ მქონდა იმისი სურვილი, ამ საუბარს ესწრებოდა სააკაშვილიც და ჟვანიაც, მე ვუთხარი ტელეფონით, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ რუსულ-ქართულ ურთიერთობებში დაიწყოს ახალი ფურცელი, ანუ თეთრი ფურცლიდან დაიწყოთ ურთიერთობები და ვეცადოთ, რომ ეს ურთიერთობები ნორმალურ ჭრილში გადავიყვანოთ. ამაზე მან პასუხად მითხრა, რომ ჩამობძანდით, სიამოვნებით შეგხვდებით, ყველა თემაზე ვისაუბროთ და არჩევნების შემდეგ მე მზადა ვარ მიხაილ ნიკოლაევიჩს შეხვდე. ის მუდმივად ასე მოიხსენიებდა სააკაშვილს ყველაზე ნეგატიურ კონტექსში, როცა ახსენებდა მაშინაც კი. შეხვედრა ნამდვილად შედგა, მე ეს არაერთხელ მითქვამს და პრაქტიკულად მე მაშინ გავუშალე ფართო გზა სააკაშვილს იმისათვის, რომ შემდგომ რუსულ-ქართული ურთიერთობები მართლა თეთრი ფურცლიდან დაწყებულიყო. რატომ? რატომ მოვახერხე მე ეს? ძალიან მარტივი მიზეზის გამო. რაც მე სხვათა შორის ამ პირად საუბარში ვლადიმერ პუტინს ვუთხარი კიდეც. მე ვუთხარი, რომ მე
დღეს ვარ გაცილებით უფრო თავისუფალი თქვენთან შეხვედრის დროს, ვიდრე იქნებოდა ნებისმიერი ხუთი წლით არჩეული პრეზიდენტი. Იმიტომ რომ ხუთი წლით არჩეულ პრეზიდენტს აქვს ხუთწლიანი მომავალი თანამშრომლობის ტვირთი და ის ძალიან უნდა გაუფრთხილდეს ყველა სიტყვას. Მე არა ვარ მომავალი პრეზიდენტი. Მე ვარ დროებითი მოვალეობის შემსრულებელი და მე შემიძლია ვილაპარაკო გაცილებით უფრო თავისუფლად და გაცილებით მეტი, ესე ვთქვათ, ლავირების საშუალება მივცეთ ჩემ თავს, ვიდრე ნებისმიერი არჩეული პრეზიდენტი მეთქი. ამიტომ ჩვენი საუბარი ნაცვლად 45 წუთისა მაშინ გაგრძელდა დაახლოებით საათ ნახევარი. ძალიან საინტერესო საუბარი იყო, კონკრეტულად ამ საუბარს მოყვა. Მე არც ვიცი, მე მგონი ეს არც მითქვამს. კონკრეტულად ამ საუბარს მოყვა თბილისიდან ეგრეთ წოდებული ზაკლოს გაყვანა. Ამის შემდეგ გადაწყვეტილება იყო, მე საუბრის ბოლოს მითხრა რუსეთის პრეზიდენტმა, რომ ის ამას გააკეთებდა და გააკეთა კიდეც, ისევე როგორც ბევრი დანაპირები შეასრულა. Შემდეგ სანამ არ გაფუჭდა ურთიერთობა, ამის შემდეგ მე მუდმივად ვცდილობდი. თავად არაფერს ითხოვდა პუტინი, ანუ თქვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ აი თქვენ უყენებდით გარკვეულ, ასე ვთქვათ, მოთხოვნებს, პირობებს, მოდი ასე ვთქვათ, პირობებს, საკითხებს აყენებდით, მაგრამ აი საინტერესოა, რუსეთი მუდმივად ესე თავს გვიკრავდა და კი აკეთებდა, ან გაიყვანა იგივე ბაზები? ზაკლოს გაყვანა? Არა, ბაზების გაყვანა, დანარჩენი ბაზების ცალკეა, მაგრამ ზაკლოს გაყვანა ნამდვილად იყო, აი ეს ჟესტი, რომელიც, ასე ვთქვათ, მოყვა ამ ჩემს სანაცვლოდ რა მოითხოვა. იმ მომენტში არაფერი. Შემდეგ იმ მომენტში მან თქვა, რომ რადგან არის ესეთი მზაობა, რომ ქართულ-რუსული ურთიერთობები დაიწყოს თეთრი ფურცლიდან, ის ამისათვის მზად არის. თხოვნის სახით იყო ნათქვამი, ამაში არაფერი დასამალი არა და არც არაფერი გასაკვირი. მან გთხოვა, რომ რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანებისათვის დაგვეჭირა მხარი. ეს აბსოლუტურად ბუნებრივი და ნორმალური დიპლომატიური პრაქტიკაა. ყოველთვის ყველა ქვეყანა ეძებს დამატებით სახელმწიფოებს, რომლებიც მათ მხარს დაუჭერენ საერთაშორისო არენაზე. გარკვეული პერიოდის შემდეგ, სხვათა შორის, ძალიან დიდი ხანია, ამაზე სააკაშვილი არ წავიდა, თუმცა ვფიქრობ, რომ არაფერი ცუდი ამაში არ იყო და სრულიად ნათელი იყო, რომ ადრე თუ გვიან რუსეთი გახდებოდა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი და თუ ეს, ესე ვთქვათ, ჩვენი ხელის წაკვრითაც, ესე ვთქვათ, გაკეთდებოდა, ეს ჩვენთვის მხოლოდ მომგებიანი იქნებოდა. Რა თქმა უნდა, ნატოზე მაშინაც იყო ოღონდ ძალიან დელიკატურად საუბარი, ნამდვილად შეხვედრა. როგორ დელიკატურად, რა ფორმით? Იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ნატოს გაფართოება რუსეთს, ესე ვთქვათ, აშფოთებს და ეს, ესე ვთქვათ, რუსეთი ამას ყურადღებით აკვირდება. თუმცა გაგახსენებთ, რომ 2003 წელს არ იყო ესეთი მძიმე ურთიერთობა რუსეთსა და ნატოს შორის, როგორიც არის ახლა. მაშინ რუსეთი იყო, რუსეთი ნატოს საგანგებოდ შექმნილი საბჭოს წევრი და სხვათა შორის ნახევრად ხუმრობით მე მახსოვს, მაშინ რუსეთის პრეზიდენტმა ისიც კი მითხრა, რომ არ გამოვრიცხავ თქვენზე ადრე ნატოში ჩვენ შევიდეთო. დახლობით მაშინ ამ ტიპის, ესე ვთქვათ, საუბრები იყო რუსეთი ნატოს ურთიერთობაში. Არა, არა, მაშინ მართლა იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება რუსეთი შესულიყო ნატოში. აქ მთელი მიმდინარეობა იყო და საკმაოდ ბევრი მომხრეები ყავდა ამას, მაგრამ ნუ გასაგები მიზეზების გამო ეს არ მოხდა და სხვათა შორის ამაში რუსეთის ინტერესი უფრო მეტი იყო, ვიდრე ნატოსი გარწმუნებთ, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ნატოს აღმოსავლეთით გაფართოება აღარ მოხდებოდა და ბევრი რამ სხვაგვარად შეიცვლებოდა. Ну ეს ახლა ცალკე თემა. Შემდეგ იყო, ესე ვთქვათ, ასევე ჩემი მცდელობა, რომ დიალოგი გამართულიყო რუსეთსა და საქართველოს შორის და ინიციატივა ამასთან დაკავშირებით წამოვიდა გერმანიის მხრიდან, ანგელა მერკელის მხრიდან, რომელსაც უნდოდა, რომ რუსულ-ქართულ ურთიერთობებში, ესე ვთქვათ, შუამავლის როლი ეთამაშა. სააკაშვილს შეთავაზეს მაშინ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ შეთავაზეს პუტინს, რომ მე ვიქნებოდი ამ მოლაპარაკებების წამყვანი, იმიტომ რომ მე მქონდა გერმანიის კანცლერის პირად თანაშემწესთან საერთაშორისო საკითხებში ბატონ ჰოისგენთან შეხვედრა და მან რეკომენდაცია გამიწია კანცლერთან, როგორც ადამიანს, რომელსაც შეუძლია ამ მოლაპარაკებების წარმართვა. ოღონდ, ასე ვთქვათ, გერმანიის კანცლერმა პასუხზე, რომ ბურჯანაძე იყოს მომლაპარაკებელი გერმანიას, რუსეთსა და საქართველოს შორის, საქართველოს მხრიდან, პასუხად მიიღო საიდუმლოდ, ეს მე არ გამიმხილეს, მაგრამ ეს სხვა წყაროებიდან გავიგე, რომ ბურჯანაძე არა მომლაპარაკებელი ბოკერია იქნებაო. ეს მოლაპარაკებები, რა თქმა უნდა, ჩაიშალა.
Am dros Saakashvili ambobs rom is chumat elaparakeboda Rusets aramarto NATO-ze, aramed turme Rusetis bazebis gaqvanas. Tken sheaphaset rom es iqo sensatsiuri ganzxadebebi da shemdeg sva ganzxadebebzets minda visaobrot Saakashvilis რაში სჭირდება სააკაშვილს ახლა ამ სენსაციური განცხადებების გაკეთება? მას ეს დაჭირდა გუშინ იმისათვის, რომ ეხლა სააკაშვილი ნამდვილად არის პოლიტიკოსი, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა გუშინ ძალიან ვითომ თანამდებობა გამოიჩინა და თქვა, რომ არა ვარ პოლიტიკოსიო, თორემ აქ არ ვიჯდებოდიო. არა, პოლიტიკოსი არის, მაგრამ იმის უნარი რო ქონოდა, გაერჩია ვინ ეუბნებოდა სწორს და ვინ ურჩევდა და ვინ არ ურჩევდა სწორს, უკეთესი პოლიტიკოსი იქნებოდა და ამ დღეში თავს არ ჩაიგდებდა და რაც მთავარია ქვეყანას. სააკაშვილმა ძალიან კარგად იცის, რომ განწყობები ნატოსთან მიმართებაში საქართველოში მნიშვნელოვნად იცვლება. რაც არ უნდა წერონ ახლა ის, რომ აი ნატოს მოსახლეობის 73 და 60% უჭერს მხარს, ესეი არ არის ახლა ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად აქვს რეგიონებში ორგანიზაციები, რეგიონების განწყობა მათ ძალიან კარგად იციან და ძალიან კარგად იციან, რომ უფრო და უფრო მეტია ადამიანი, რომელიც თვლის, რომ რუსეთთან ურთიერთობის დალაგების გარეშე საქართველოს ძალიან გაუჭირდება ფეხზე დადგომა. ამიტომ გარკვეულ წილად სააკაშვილმა აი ესეც გაითვალისწინა და მეორე მხრივ აი აჩვენა, რომ აი მე სამშობლო ყველაზე მეტად მიყვარს და რა ნატო, რისი ნატო, მთავარია რომ საქართველო გაერთიანდეს. ცით რა, მე არავის არ ვეცილები სამშობლო სიყვარულში, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ სააკაშვილის სამშობლო სიყვარულმა თუ სიგიჟემ თუ არ სიყვარულმა ჩვენ ტერიტორიების დამატებითი რაოდენობა დაგვაკარგინა და 114 სოფელი მარტო სამაჩაბლოში, სამაჩაბლოს რეგიონში დავკარგეთ. ასე რომ ესეც, ასე ვთქვათ, იყო ნაწილი იმ შოუსი, რომელიც გუშინდელი ინტერვიუთი დაიდგა. მან ასევე გაიხსენა ბიძინა ივანიშვილთან ადრეულ სტადიაზე ურთიერთობა ნაციონალური მოძრაობის. ხოთეშორის მან ასეთი ფრაზა თქვა, არ ვიცი რამდენად მოხდა ეს ნიუსების ჰედლაინში, მაგრამ ჩემი ყურადღება ნამდვილად მიიქცია, მან თქვა, რომ ხოთეშორის ბიძინა ივანიშვილი 2009 წლის საპროტესტო აქციებსაც აფინანსებდა. მე მახსოვს, რომ ამ აქციებში თქვენც მონაწილეობდით თუ არა თქვენი ორგანიზებული? ნამდვილად გავუცდი, როცა ეს მოვისმინე, იმიტომ რომ ნამდვილად პირველად მესმის. ანუ გამოდის, რომ ივანიშვილი თქვენ საპროტესტო აქციებს აფინანსებდა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ? არა, მგონია რომ ეს ყოფილიყო, იმიტომ რომ ამას ივანიშვილი ვერ გაბედავდა, ეგ არის გამორიცხული. არ გონიათ ქალბატონიო თუ არ ყოფილა? არა, მე ნამდვილად არ ვიცი და ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ ძალიან ნაკლებობას განვიცდით ფინანსების, ეს მე მგონი ძალიან ათლად ჩანდა 2009 წლის აქციებზე. მე ნამდვილად პირველად გავიგე, მოსაზრებაც კი იმის თაობაზე, რომ ივანიშვილი აფინანსებდა ამ აქციებს. ეს გუშინ უბრალოდ აი გაოცებული დავრჩი, როდესაც უყურებდი. ხა მე იქ ბევრი სხვა პარტიაც იყო, მე ყველას მაგივრად ვერ ვიტყვი, მაგრამ არ ამგონია ხა სიმართლე გითხრათ, რომ ჩემი გამოცდილების ადამიანს ეგ გამოპარვოდა და არ გამოეჟონა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ივანიშვილი აფინანსებდა 2009 წლის აქციებს. ეხა ყველაფრის დაბრალება შეიძლება ივანიშვილზე. ივანიშვილი შეშინებული ჩუმად იჯდა, სანამ სააკაშვილი ძლიერად იყო. ერთი სიტყვა მას არასოდეს არაფერზე არ უთქვამს, გაგახსენებთ 26 მაისსაც კი 2011 წლის, როდესაც აშკარა იყო, რომ ჩვენ დაგვარბევდნენ, ერთი სიტყვა არ უთქვამს ივანიშვილს იმ საღამოს, მაშინ როდესაც მას ძალიან მარტივად შეეძლო, რომ თუნდაც ინტერნეტით გაევრცელებინა თავისი მიმართვა და ეთქვა სააკაშვილს, რომ აი 2007-ში დარბეული იქნა მიტინგი და ეხა 2011-ში არ გაბედოთ მომიტინგეების დარბევა და მშვიდობიანად გადაწყვიტეთ საკითხი, თორემ ასე ვთქვათ, მეც ჩავერთვები პოლიტიკურ ბრძოლაშიო, გარწმუნებთ, რომ ივანიშვილს ეს განცხადება რომ გაეკეთებინა, სააკაშვილი ძალიან ბევრს იფიქრებდა, სანამ დაგვარბევდა. მაგრამ ივანიშვილი წყნარად მშვიდად, ცოტა შეშინებული, იმიტომ რომ სააკაშვილი დროდადრო ესე ვთქვათ, მატერიალურად ატერორებდა ხოლმე, იჯდა სახლში, ელოდებოდა, როდის შეძლებდა სააკაშვილი, როგორც ივანიშვილს უყვარს თქმა, შუას გაკრეფას, ანუ როდის გასწორებდა მიწასთან ოპოზიციას და შემდეგ ამით თავად დასუსტებულ სააკაშვილსაც შეუტევდა ივანიშვილი. რეალურად მან ეს გააკეთა. ანუ კარგი სტრატეგი ყოფილა, გამოდის ივანიშვილი. ხო, ეს ძალიან მარტივია ხა, თუ იკადრებდა ამაზე წახვალ და დაელოდები, ასე ვთქვათ, შენ პრინციპში თანამოაზრეები გამოვდივართ, ხო, შენს თანამოაზრეებს და თანამოქალაქეებს როდის გადაულიან ტანკები და როდის დახოცავენ და კარგ დროს შეარჩევ რომ გამოხვიდე, ხა ამას სტრატეგია არ ქვია, ცოტა სხვა რამე ქვია, მაგრამ ბატონო დავარქვათ, რომ კარგი სტრატეგიის მოვისმინე სააკაშვილის ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილი მუდმივად ცდილობს და ახლაც აი ამ ინტერვიუში შეეცადა, რომ იყოს ტონუსში და ივანიშვილისთვის მუდმივად წარმოადგენდეს ერთგვარ პოლიტიკურ საფრთხობელას.
იცით რა, ეს თამაში ძალიან ნათელია ჩემთვის ემა. მე არაერთხელ მითქვამს თქვენს ეთერში, რომ დღევანდელი ვითარებით სააკაშვილი და ივანიშვილი აცოცხლებენ ერთმანეთს. ანუ სანამ სააკაშვილია და იმიტომაც გადაარჩინა და შეინარჩუნა სააკაშვილი ივანიშვილმა. ხა ამას დიდი პოლიტიკოსობა საუბარი იმაზე, რომ აი ყარელში ჩამოვალდა, ღვინოს დამწურავდა, ყარელის მერი ვიქნებოდა. რა თქმა უნდა, ის რომ სააკაშვილი მთელი ამ წლების განმავლობაში იძახდა, რომ მე დღეს ჩამოვალ, ხვალ ჩამოვალ და ასე შემდეგ, ივანიშვილმა ეს გამოიყინა იმისათვის, რომ ადამიანებისთვის ეთქვა, ა არ მოგწონთ ივანიშვილი? თუ მე არ მოგწონართ, ჩამოვა სააკაშვილი. რას ემსახურებოდა ეს განცხადება, რომ შუა უნდა გაიკრიფოს? რატო უნდა მოგინდეს ივანიშვილი რომ ხარ და ქვეყნის ესე ვთქვათ აშენება და ფეხზე დაყენება გინდა? რატომ უნდა მოგინდეს რომ გადაარჩინო ნაციონალური მოძრაობა და რატომ უნდა მოგინდეს რომ გაანადგურო მაგალითად ისეთი პოლიტიკური ორგანიზაცია როგორიც არის დემოკრატიული მოძრაობა, ხო? და სხვა პოლიტიკური პარტიები რომლებიც არის. კარგი, ცუდი, ჩვენც ისეთები ვართ როგორიც საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფი, ხო? რატომ გააკეთა ეს ივანიშვილმა? იმიტომ რომ ყოფილიყო მუდმივად ეს ჭიდილი ივანიშვილსა და სააკაშვილს შორის. ნაწილობრივ ეს აწყობს სააკაშვილსაც, იმიტომ რომ სააკაშვილმა იცის, რომ პრინციპში ბიძინა ივანიშვილი კარგავს ძალიან სერიოზულად გავლენებს. სააკაშვილს რა თქმა უნდა აწყობს ის, რომ იყოს ჭიდილი მასსა და ივანიშვილს შორის და მესამე ძალა, მესამე თქვა, მესამე, მეოთხე ან მეხუთე პოლიტიკური ძალები ვერ გაძლიერდნენ. და ამ ჩვენს გაძლიერებას რა თქმა უნდა ხელს უშლის აი ეს პოლარიზაცია, როდესაც არის დაპირისპირება ან სააკაშვილი ან ივანიშვილი და ხა მე მახსენდება საპრეზიდენტო არჩევნებზე, როცა ივანიშვილმა უბრალოდ დააშანტაჟა ხალხი და ტყუილი იკადრა, რომ თუ ეს 66%-ით არ გავა მარგველაშვილი, მაშინ მოახსნევინებ კანდიდატურას და ბაქრაძე მოვაო. მე მახსოვს ჩემს მიტინგზე შეხვედრაზე მოსული ადამიანები, რომლებიც მეუბნებოდნენ, რომ ქალბატონინო, ძალიან გვიყვარხართ, თქვენ გვინდა რომ აგვირჩიოთ, მაგრამ გვეშინია ბაქრაძე არ მოვიდეს და რა ვქნათ, შეიძლება ბაქრაძეს, შეიძლება მარგველაშვილს მივცეთ ხმაო. აი ეს აწყობს სააკაშვილს და აწყობს ივანიშვილს, იმიტომ რომ სააკაშვილი ივანიშვილს იმიტომ რომ გონია რომ ხალხი მუდმივად შეშინდება მიშას ჩამოსვლით და მაინც ივანიშვილს აირჩევს. საპრეზიდენტო არჩევნებზე ნაწილობრივ ეხლაც ესე მოხდა და სააკაშვილს იმიტომ რომ ის ხედავს რომ ივანიშვილი თანდათან სუსტდება, თვლის რომ ივანიშვილს ის პოლიტიკურად მაინც მოუგებს და ურჩევნია ივანიშვილი ყავდეს ოპონენტად ვიდრე მაგალითად ბურჯანაძე. რა თუნდა ხა ამას ბევრი ფილოსოფი, ეს არის პოლიტიკაში 2x2=4, ამას არ ჭირდება არც პლატონი და არც არისტოტელე და არც ჩერჩილი და რუზველტი კიდე და სხვა პოლიტიკოსები. ეს არის სრულიად ნათელი და ამის ერთადერთი შანსი, აი ამის გაცამტორების არის და ქვეყნისთვის პერსპექტივის გაჩენის ის, რომ პირველი საზოგადოებამ გაიგოს, რომ არსად ჩამომსრული სააკაშვილი არ არის. ამდენი ხანია მოდის, ეხა მგელი მოდის, მგელი მოდისო, თუ მოდი ხარ, ჩამოდი მართლა, ვერ გავიდე. ეს თქვა რომ მხოლოდ ის არის ასე ვთქვათ შანსი ივანიშვილის ხელისუფლების დამარცხებისა. არა, სააკაშვილის სანამარი ივანიშვილის ხელისუფლება იცოცხლებს. სანამ სააკაშვილია, ივანიშვილის ხელისუფლება ისუნთქებს მანამ. მე ხა ფიზიკურად ყოფნას კი არ გულისხმობ, ხო გესმით ხა? კი, მესმის, მაგრამ ანუ მისი პოლიტიკური რეიტინგი ჩვენ ხო ვნახეთ, როგორი შეფასება მისცა თითქმის პრეზიდენტმა, ხო, უკრაინაში მიხეილ სააკაშვილს, რომ ის ძალიან რაში მაინტერესებს ხა ზელენსკიზე? ზელენსკიზე ვამბობ. რაში მაინტერესებს ხა მე უკრაინის ჯერ არ არჩეული პრეზიდენტის აზრი? ხა ბატონი ზელენსკი თუ იქნება არჩეული უკრაინის პრეზიდენტად, მე მას წარმატებას უსურვებ. ჩვენი მეგობარი ქვეყანაა ქალოტონინო. მე რა ხა ის ერთი კივარი გვაერთიანებს რუსეთის ოკუპაცია. ერთი წამი. რა და ჩვენი მეგობარი ქვეყანა რომ არის, ამიტომ მისი პრეზიდენტობის კანდიდატები რასაც იტყვიან მიშაზე, ის უნდა დავიჯეროთ? არა, საინტერესოა ხოლმე ყოველთვის ასეთი. არა, არ მაინტერესებს. ახლა რა იცის ბატონო? მაღალი თანამდებობის პირების შეფასებები. ჯერ ერთი ზელენსკის არანაირ თანამდებობა არ აქვს ჯერ. ჯერჯერობით, მაგრამ აქვს მოსახლეობის 30%, ამომრჩევლის 30%-ის მხარდაჭერა პირველ ტურში. მაგრამ კი ბატონო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ის იქნება არჩეული უკრაინის პრეზიდენტად, მე მას უსურვებ წარმატებას, იმიტომ რომ ნამდვილად მინდა რომ უკრაინელი ხალხი მშვიდობაში და სიწყნარეში და განვითარებაში ცხოვრობდეს. ეს ერთი, მეორე, თუნდაც პრეზიდენტი იყოს, პატივს ცემ ნებისმიერი ადამიანის აზრს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა გავითვალისწინო ის აზრი, იმიტომ რომ სააკაშვილი და მისი პოლიტიკური რეალობა და მისი რეიტინგი მე უკეთესაც ვიცი ვიდრე ზელენსკი. იმიტომ რომ ზელენსკი მოკაცრავად ჯერ უკრაინის პოლიტიკაში უნდა გაერკვეს კარგად. კაცი თვითონ ამბობს, რომ მე არანაირ გამოცდილება არ მოგვსო და მე შეიძლება საქართველოს პოლიტიკაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს არ არის მთავარი. კიდევ ერთხელ ვამბობ, სააკაშვილი და ივანიშვილი აცოცხლებენ ერთმანეთს. ხა საზოგადოებამ ის მაინც გაიგონეთ, კაცმა თქვა, რომ თუ მექნება 100%-იანი გარანტია, რომ აეროპორტში რომ ჩამოვალ, მატროსოვის ციხეში არ გადამახვევინებენო, მაშინ ჩამოვალ, თუ არა და არაო.
ასეთი გარანტია სააკაშვილს ვერანაირად ვერ ექნება, იმიტომ რომ მის მიმართ არის აღძრული საქმე. ამიტომ სააკაშვილი ვერ ჩამოვა საქართველოში, ამას ვეუბნები იმ ადამიანებს, ვისაც ეშინია და ქუჩაში რო შეგხვდეს და ან შენი პოლიტიკური დებატების და შენი პოზიციის კომენტარები გააკეთონ ფეისბუქზე, ისეთებს დაწერენ, რომ ამირან ნიგეგონება, ესე ვთქვათ, აწყვეტილი კლდიდან ან რიჩარდ ლომგული. ვერ ჩამოვა სააკაშვილი საქართველოში. კიდეც რომ ჩამოვიდეს, მას არანაირი პოლიტიკური რეალური პერსპექტივა ნამდვილად არ გააჩნია. ამიტომ ნუ აცოცხლებთ ივანიშვილს და სააკაშვილს საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ. ეს ერთი. და მეორე, ანუ საზოგადოებამ უნდა გაიგოს ეს და არჩევანი გააკეთოს, ესე კი არა რომ ვაიმე ივანიშვილი თუ არ ავირჩიე, მიშა ჩამოვა. არჩევანი უნდა გააკეთოს ისე, რომ აი შევხედოთ რომელ პოლიტიკურ ძალებს, რომელ პოლიტიკურ ლიდერებს ვის შეუძლია ქვეყანას ცალცალკე ან ერთად მისცეს გამოსვლის კრიზისიდან გამოსვლის შანსი. და მეორე ეს არის, რომ საზოგადოებას და მე ვიციემა თქვენი პოზიცია და იქამდე თქვენმა კოლეგა ჟურნალისტებმა ისიც კი აღვიქვეს, რომ მოგვიწერენ ხელს ხელმოწერებზე, მეორე ეს არის საარჩევნო გარემოს შეცვლა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძნელია საზოგადოება დაინტერესო კოდექსის საკითხებით ზოგადად. მით უფრო, როდესაც იქ მაცივარი აქვს ადამიანს სარიელი, როდესაც წამალი არა აქვს, როდესაც ელემენტარ ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომ ქვეყანაში ჩატარდეს მართლა დემოკრატიული და სამართლიანი არჩევნები და ამიტომ პარლამენტარების მიმართვა შესაძლებელია რაიმე როლი შეასრულოს ამ პროცესის დაჩქარებაში? იცით რა, ეხა ზოგადად მნიშვნელოვანია, ეხა ყველანაირი კომენტარი შეგიძლია გააკეთო, ეხა მე ხელისუფლებაშიც ყოფილვარ და ოპოზიციაშიც ვარ, მაგრამ ძალიან კარგად ვიცი, რომ ესეთი აგდებული კომენტარების გაკეთება, რაც სხვათა შორის ნაციონალების სტილი იყო, რომ იქ ახა 11-მა ევროპარლამენტარმა მოაწერა ხელი და ამას რა მნიშვნელობა აქვს? არ არის ეგრე. ის 11 ევროპარლამენტი არის საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის წევრები არიან. ისინი განსაზღვრავენ ევროპარლამენტის პოლიტიკის გარკვეულ მიმართულებას საქართველოსთან მიმართებაში და როდესაც ადამიანები ამას წერენ და ამას ხელს აწერენ, როდესაც ამას წინ უძღვის ეუთოს, ასე ვთქვათ, დასკვნა არჩევნების გაყალბების შესახებ, როდესაც ამას წინ უძღვის სახელმწიფო დეპარტამენტის ძალიან ნეგატიური დასკვნა საქართველოს ხელისუფლების მართველობის შესახებ და ასე შემდეგ, ეს არის პოლიტიკური რეალობა, იცი? და როდესაც ჩვენ ამის აბსოლუტურ იგნორირებას ვცდილობ და როდესაც ჩვენ ეს არაფრად არ მიგაჩნია, ეს არის ძალიან დიდი პოლიტიკური შეცდომა. აი, როდესაც სააკაშვილმა და მისმა გუნდმა გადაწყვიტეს, რომ ასე ვთქვათ, ცა დედამიწა არაფრად არ მიაჩნიათ, ცაკუდად არ მიაჩნიათ დედამიწა ქალამნად, აი ზუსტად მაშინ დაიწყეს იმ პრინციპული და ძალიან უხეში შეცდომების და დანაშაულებების დაშვება და განხორციელება, რომლებმაც საბოლოო ჯამში ისინი დაღუპა. კეთილი. მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში სტუმრობისთვის. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორც უკვე გითხარით, ჩვენი გადაცემის ანონსი შეიძლება თუ გეთქნებათ საშუალებას სააკაშვილს კითხოთ, ეხლა რომ ნანობს იმას, რომ ვანო მერაბიშვილი უნდა გადამეყენებია გირგვლიანი საქმის შემდეგო. ვინ ურჩევდა ვანო მერაბიშვილის გადაყენებას? ვინ ურჩევდი ვანო მერაბიშვილის გადაყენებას? კი არ ურჩევდი, კატეგორიულად მოვითხოვდი მისგან. და მაშინ რა პასუხი ჰქონდა სააკაშვილს საინტერესო? და სააკაშვილი მართლა ყოყმანობდა სხვათა შორის, მინდა გითხრათ. მართლა ყოყმანობდა და არა მარტო ურჩევდი, არამედ ვანო მერაბიშვილი, როდესაც მოვიდა პარლამენტში და მე ჩემთან მოვიდა კაბინეტში იმ ცნობილის მისი გამოსვლის წინ პარლამენტში, მე მას ვუთხარი კატეგორიულად პოლიტიკურად და ადამიანურათაც და თუ გინდათ მეთქი ჩათვალე, რომ აი როგორც ადამიანი ამას გირჩევ, რომ შენ აუცილებლად უნდა გადადგე მეთქი, თუ გინდა რომ შენი თავიც გადაარჩინო, გუნდიც გადაარჩინო და მართლა სამართლიანობა მისცემ. ბატონო, არ გადააყენა ვანო მერე. ბატონო დაფიქრდა და მითხრა, რომ ალბათ თქვენი წინადადება გასათვალისწინებელი და სწორია. ოღონდ ამის შემდეგ ვანო მერაბიშვილი გავიდა ჩემი კაბინეტის ცენტრალური კარიდან, საიდანაც უნდა ასულიყო, ესე ვთქვათ, დარბაზში, მე გავედი სამუშაო კარიდან, საიდანაც ავდიოდი ხოლმე დარბაზის იმ ადგილას, სადაც მე ვიჯექი. ამ პერიოდის განმავლობაში დაახლოებით 10-15 წუთი გავიდა, ამ პერიოდის განმავლობაში ვანო მერაბიშვილმა გადადგომა გადაიფიქრა. რა მოხდა ამ 10-15 წუთში? არ ვიცი, რა მოხდა, ეხა ვინ ურჩევდა სააკაშვილს, რომ არც ესე ვთქვათ, მერაბიშვილი გადაეყენებია, არც ახალელაიები გადაეყენებია და არც არავინ. კითხეთ მის მაშინდელ უახლოეს გარემოცვას, რომლებიც ეხლა ზოგიერთი მათგანი ქოქოლას აყრის სააკაშვილს. კეთილი, თუ მექნება ამის შესაძლებლობა, აუცილებლად დავსვამ ამ შეკითხვას. ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილში, როგორც უკვე გითხრათ